გამარჯობა მეგობრებო. მოკლედ საკითხი, რომელზეც დღეს გესაუბრებით, არის სტერეოტიპების გავლენა ჩვენს ცხოვრებაზე. What I need you to do is love me. Love me. What I need you to do is love me. ერთ-ერთმა კონფერენციამ მიიყურა ჩემი ყურადღება. ამ კონფერენციაზე გამოდიოდა ერთი ფსიქოლოგი, ელიზაბეთ ლოფტუსი, რომელიც შეისწავლის ადამიანის მოგონებებს. უფრო კონკრეტულად კი შეისწავლის მოგონებებს, როდესაც ადამიანებს ახსენდებათ ისეთი რაღაცეები, რაც საერთოდ არ მომხდარა, ან მოვლენები ახსენდებათ იმისაგან განსხვავებულად, ვიდრე სინამდვილეში მოხდა. ახლა თქვენ ალბათ გაინტერესებთ, როგორ შეიძლება იყოს დაკავშირებული მოგონებები სტერეოტიპებთან. პრინციპში ადამიანის პიროვნება მთლიანად როდესაც ყალიბდება, თავისი მოგონებებისგან შედგება. ანუ მოგონებები ქმნიან იმას, ვინც ვართ დღეს. აგრეთვე შეიძლება ითქვა სტერეოტიპებზე, ანუ სტერეოტიპები განაპირობებს თუ როგორი მსოფლო მხედველობა გვაქვს, ან როგორი ხედვა გვაქვს რაღაც საკითხებთან დაკავშირებით და შესაბამისად სტერეოტიპები და მოგონებები ერთმანეთთან რაღაცნაირად ახლოს არის, ურთიერთდაკავშირებულია. ვეცდები უფრო გასაგებად ავხსნა, ანუ ადამიანები თავისი გამოცდილებებისაგან შედგებიან. გამოცდილება ადამიანს უქმნის მოგონებებს, არა მხოლოდ მოგონებებს. შემდეგ ეს გამოცდილება რაღაცა გარკვეული ინფორმაციებად არის დაყოფილი ჩვენს გონებაში, ანუ რაღაც კატეგორიებად არის დაყოფილი, რადგან ამხელა ინფორმაციის შენახვა ჩვენს გონებას ცოტათი უჭირს და ურჩევნია, რომ რაღაც ესე ფაილებად დაახარისხოთ, ასე ვთქვათ და ეს ფაილებად დახარისხება ფაქტიურად სტერეოტიპებად დაყოფას გულისხმობს, ანუ ინფორმაციების სტერეოტიპებად ყალიბდება დროთა განმავლობაში. ხო და ახლა, რაც შეეხება სტერეოტიპებს, ანუ მოგონებებს და გამოცდილებას შესაბამისად, ისინი მთელი ცხოვრების მანძილზე გვიყალიბდებიან აღზრდის პროცესიდან და შემდეგ უკვე დიდობის ასაკში. ანუ ადამიანზე გავლენას ახდენს უამრავი ინსტიტუტი, იქნება ეს სკოლა, ეკლესია, მედია საშუალებები, სამეგობრო წრე, უნივერსიტეტი. ყველა ეს ინსტიტუტი ახდენს გავლენას ჩვენზე და ვიღებთ ინფორმაციას, რომელსაც შემდეგ ვახარისხებთ და ვიყალიბდება გარკვეული სტერეოტიპები გარკვეულ ადამიანებზე, გარკვეულ მოვლენებზე, ფენომენებზე. ვინც არ იცოდით სტერეოტიპების მნიშვნელობა და წარმოშობა, ასე ვთქვათ, ასე თუ ისე იმედია მიხვდით და გასაგებად მოგაწოდეთ ინფორმაცია. ახლა კი გავიხსენებ იმ ისტორიას, რომელმაც მიიპყრო განსაკუთრებით ჩემი ყურადღება და ამ ისტორიას ყვება ქალბატონი ელიზაბეთ ლოფტუსი, რომელიც მუშაობს ისეთ სიტუაციებზე, ისეთ кейსებზე, სადაც სტერეოტიპები ადამიანების გონებაზე, მახსოვრობაზე, მოგონებებზე ახდენენ დიდ გავლენას. ისტორია მიმდინარეობს შემდეგნაირად. მოკლედ არის ერთი 31 წლის კაცი, რომელიც არის საკმაოდ წარმატებული, აქვს სამსახური, ყავს საცოლე, ყველაფერი მოწესრიგებული აქვს, აპირებენ ქორწილს ცოტა ხანში და მოკლედ ცხოვრებით ტკბება ეს პიროვნება, მაგრამ ცხოვრების რაღაც მონაკვეთში ხდება ისეთი რამ, რომ მას და თავის საცოლეს ერთ საღამოს პოლიციის მანქანა აჩერებს. როდესაც ამ პიროვნებამ იკითხა, რატომ გააჩერეს, მას უთხრეს, რომ საეჭვოდ მოეჩვენათ ღამის საათებში მანქანით ქალბატონთან ერთად სეირნობა. ანუ კაცი, რომელიც მანქანით ღამის საათებში გოგონას ასეირნებს, საეჭვოდ მიიჩნიეს. რატომ? პოლიციელებს ახსოვდათ და ესეთი სტერეოტიპი ქონდათ გონებაში ჩაბეჭდილი, რომ უამრავი მოძალადე ძირითადად ღამის საათებში დადის ხოლმე, ძირითადად მანქანით მოძრაობს და ესეთ სიბნელეში, მოფარულ ადგილებში დადის გოგონებთან ერთად და ამ დროს სჩადიან დანაშაულს ხოლმე. ამიტომაც ჩათვალეს, რომ ეს პიროვნება შეიძლებოდა საეჭვო ყოფილიყო. გააჩერეს და ბუნებრივია წაიყვანეს პოლიციის განყოფილებაში. და ისტორია ამით არ სრულდება. ეს პიროვნება, როდესაც მიიყვანეს პოლიციის განყოფილებაში, იქ დაახვედრეს გოგონა, რომელიც იყო ძალადობის მსხვერპლი, იყო განადგურებული და შოკის ქვეშ იმყოფებოდა, ბუნებრივია. ამ გოგონას პოლიციელები ეკითხებიან.
ეს არის ხომ ის პიროვნება, რომელიც აღვიწერე და რომელმაც შენზე იძალადა. და გოგონამ უპასუხა 100%-ით დარწმუნებული ვარ, რომ ეს ის პიროვნებაა, რომელმაც ჩემზე იძალადაო. სინამდვილეში კი ეს ასე არ იყო. რეალურად გოგონას არც კი ახსოვდა, ვინ იყო ის პიროვნება, ვინც მასზე იძალადა. მის გონებას იმ შოკის პირობებში უჭირდა გახსენება იმ პიროვნების სურათისა. არ შეეძლო აღედგინა მის გონებას ის პიროვნება, იმ პიროვნების დეტალების, ახის ნაკვთები და ასე შემდეგ, ვინც მასზე რეალურად იძალადა. ამის ერთი ახსნა არის ის, რომ ქვეცნობიერი თავდაცვის მიზნით ფაქტიურად გონებას ავიწყებს იმ სიტუაციას, რომლის დროსაც ადამიანმა ძლიერი შოკი მიიღო, ან რაღაც ტრავმა გადაიტანა, იმისათვის, რომ ისევ ადამიანი დაიცვას იმ საშინელი ემოციებისგან. ეს ის შემთხვევაა, როდესაც გოგონას ვერ გავსჯით და არც უნდა გავსაჯოთ, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის დაზარალებული და არის ძალადობის მსხვერპლი. ამ კონკრეტულ სიტუაციაში მას არ შეუძლია რომ აღიდგინოს ის მოვლენები ზუსტად ისევე როგორც მოხდა, რადგან მან ძლიერი შოკი მიიღო. მან ტრავმა მიიღო ფაქტიურად. მაგრამ ერთ რამეზე ყველანი ვთანხმდებით, მე მგონი, რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს სამართლიანი სასამართლოს უფლება. და როდესაც ამ პიროვნების დადანაშაულება მოხდა, იმისათვის რომ მისი ბრალეულობა დაემტკიცებინათ, მინიმუმ გამოძიება უნდა ჩაეტარებინათ. რაც ჩემო კარგებო, არავინ არ იკადრა. მთელი მისი ოჯახი ცდილობდა დაემტკიცებინა, რომ ეს ადამიანი უდანაშაულოა, რა აღარ გააკეთეს, სად აღარ მივიდნენ, მაგრამ არავინ არ უსმენდა მათ და ბუნებრივია ციხეში ჩასვეს ეს პიროვნება. ბუნებრივია ეს პიროვნება არ გაჩერებულა, როდესაც ციხეში ჩასვეს დაუკავშირდა ჟურნალისტს და სთხოვა ჩაეტარებინა ჟურნალისტური გამოძიება. ჟურნალისტმა საკმაოდ კარგად იმუშავა და აღმოაჩინა პიროვნება, რომელიც იყო ნამდვილი მოძალადე. დამნაშავე დაკითხვის დროს აღიარა ბრალი არა მხოლოდ ამ გოგონას გაუპატიურებაზე, არამედ კიდევ 50 გოგონას გაუპატიურების საქმეზე. საბოლოოდ ფაქტიურად ისე გამოვიდა, რომ ჟურნალისტურმა გამოძიებამ უშველა ამ პიროვნებას და გამოვიდა ციხიდან 1 წლის შემდეგ. მაგრამ რეალობა, რომელიც მას დახვდა ციხის გარეთ, იყო საშინელი. მოსალოდნელი იყო და ბუნებრივი ასეც მოხდა, მან დაკარგა სამსახური, მას დაშორდა საცოლე და ბუნებრივია აღარ ურიგდებოდა. ამერიკაზეა საუბარი ბოლოს და ბოლოს, ვინ დაელოდებოდა 1 წელი, ხო? ამოვარდა ჩემი სტერეოტიპი ამერიკელებზე. თანხა, რომელიც გადანახული ქონდა, სულ დაეხარჯა და საერთოდ უყველაფროდ დარჩა მოკლედ ეს პიროვნება. ამის შემდეგ მან მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, ჩამოაყალიბა რაღაც ორგანიზაცია, მოძრაობა, რომელიც მუშაობდა კონკრეტულად ისეთ кейსებზე, როდესაც ადამიანი უდანაშაულოდ ყავდა ციხეში გამომწყვდეული და ამ кейსებზე ბუნებრივია მუშაობდა ძალიან ბევრი ჟურნალისტი, ფსიქოლოგი და აგრეთვე ადვოკატი. ისეთი ამბავი ატყდა, რომ შემდეგ ამ მოსამართლეების უფლებამოსილების საკითხიც დააყენეს. სწორედ ამ ორგანიზაციის ჩამოყალიბებამ გამოიწვია შემდეგ ამ ფსიქოლოგის ინტერესი ამ кейსების მიმართ და უფრო სიღრმისეულად დაიწყო ადამიანის მოგონებების კვლევა ამ კუთხით. მოკლედ ამ кейსის მაგალითზე მე მგონი მივხვდით ასე თუ ისე, რა უარყოფითი გავლენა შეიძლება ქონდეს სტერეოტიპულ აზროვნებას, არა მხოლოდ პიროვნულ დონეზე, არამედ ზოგადად თვითონ ინსტიტუციების დონეზეც კი. როგორი უსამართლობა და ფატალური შედეგები შეიძლება გამოიწვიოს სტერეოტიპულმა აზროვნებამ. მაგრამ ერთ რამეზე უნდა შევჯერდეთ. სტერეოტიპებს გააჩნიათ თავისი დადებითი და უარყოფითი მხარე. ანუ სტერეოტიპების დადებითი მხარე არის ის, რომ ჩვენს გონებას ეხმარება სამყაროს აქმაში სწრაფად და ზედმეტი ძალისხმევის გარეშე. ხოლო უარყოფითი მხარე არის ის, რომ სტერეოტიპები ყოველთვის ჭეშმარიტებას არ ასახავენ და ხელს გვიშლიან ჭეშმარიტების, ნამდვილი ჭეშმარიტების აღქმაში, რაციონალურ აზროვნებაში
და ცვლილებების განხორციელებაში, რაღაცა მოქნილობაში. და მოგეხსენებათ, საზოგადოებას ცვლილება სჭირდება იმისათვის, რომ განვითარდეს. შესაბამისად, საზოგადოებას სჭირდება, რომ სტერეოტიპები დაამსხვრიოს, შეცვალოს ახლით, ბუნებრივია, იმისათვის, რომ გადარჩეს და განვითარდეს. თუმცა თქვენ შეგიძლიათ მშვიდად იყოთ, რადგან სტერეოტიპები ეს საზოგადოების თანდაყოლილი მოვლენაა. საზოგადოება არსებობს ამ სტერეოტიპებით, ჩვეულებრივ. და რაც დრო გადის, საზოგადოება ნელ-ნელა თვითონვე ცვლის ამ სტერეოტიპებს და ანაცვლებს ახლით. ეს, რა თქმა უნდა, ხანგრძლივი პროცესია და დროთა განმავლობაში ხდება და რაღაც კონკრეტული ჯგუფები იწყებენ ამ მოძრაობას იმისათვის, რომ შეცვალონ გარკვეული სტერეოტიპები. მოკლედ, სულ ეს იყო დღეისათვის, რისი თქმაც მინდოდა. იმედი მაქვს საინტერესოდ და საკმაოდ დამომწურავად მოგაწოდეთ ინფორმაცია სტერეოტიპების გავლენის შესახებ. მადლობა, რომ მიყურეთ და მომავალ შეხვედრამდე.